Rustavshi infrastrukturuli samushaobi mimdinareobs, bordiurebi, trotuarebi, dekorativuli kedlebi, ghobebi, sartsqavi sistemis motqoba. Es mimdinare infrastrukturuli samushaobis arasruli chamonatvalia. Ra ujdeba sakhamtsipos khalakis ketsil motqoba da ras ambobben adgilobrivi matskhovreblebi nakhet Nino Beridzis siuzhetshi. Tvis bolosvis khalakis ramdenime ubans garesakhe sheetsvleba da galamasdeba. Քաղաքში სხვადასხვა ინფრასტრუქტურული სამუშაოები მიმდინარეობს. ამ ეტაპზე მეგობრობის 15-დან 27 ნომრამდე საცხოვრებელი შენობების მიმდებარედ სამუშაოების უმეტესი ნაწილი თითქმის დასრულებულია. Ადგილზე ამ დროისთვის გაზონების მოწყობა ხდება. Პროექტი ბორდიურების, ტროტუარების, დეკორატიული კედლისა და ღობის, ასევე სარწყავი სისტემის მოწყობას ითვალისწინებდა. Ტერიტორიაზე განთავსდება სკამები, სანაგვე ურნები, დამონტაჟდება განათების სისტემა. Სამუშაოებისთვის ადგილობრივი ბიუჯეტიდან 65,077 ლარია გამოყოფილი. Ყოფილი კეთილმოწყობის სამუშაოები ასევე ქალაქის ცენტრალურ ქუჩაზე მიმდინარეობს, სადაც შუა გამყოფი ზოლის რეაბილიტაცია ხდება. Ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ჩემთვის მნიშვნელოვანი პროექტი არის შუა გამყოფი ზოლი, იმიტომ რომ წლების განმავლობაში ან გაკეთებისთანავე 2009-ში გაკეთდა შუა გამყოფი ზოლი და მალევე დაზიანდა და გარკვეული კმაყოფილებას იწვევდა არა მარტო მოსახლეობაში, არამედ მძღოლებთან, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ფილები არასწორად ცვლდებოდა და გარკვეულწილად ხელშუშლი და მოძრაობაში. აქედან გამომდინარე მისი რეაბილიტაცია საკმაოდ მნიშვნელოვანია. Ну, ყოველ შემთხვევაში ყველა პროექტი მნიშვნელოვანია, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემთვის თვითონ კოსტავას რეაბილიტაცია. Infrastrukturuli samushaoebis pharglebshi aseve mimdinareobs megobrobis nomer 15, 19 da 23 korpusebis fasadebis shelesva. Gamagrebis samushaoebis dasrulebis shemdeki fasadebis shegebva moxteba. Rehabilitatsia stendershi gamarjebuli kompaniya akhortsielebs samushaoebis dasruleba tvis bolos igegmeba. Khalakshi mimdinare infrastrukturul samushaoebs dadebita tapaseben adgilobrivebi, tumtsa garkveuli natsili mkhovt tsentraluri gamziris ketilmoqobaze saubrobs. Ქალაქს თუ დაიმსგავსება, კარგია, მაგრამ ყველა შენობაზე უნდა კეთდებოდეს, ეს უფრო უკეთესი იქნება და არა მარტო პროსპექტზე. რაც უფრო ლამაზი იქნება ჩვენი ქალაქი, უფრო უკეთესია და რასაც მეც გააკეთებენ, თავრობის სახელი იქნება. აქამდენაც ძალიან კარგი იყო, ფანტანები ქონდა, აქ რაღაც გასართობი, მაგრამ ეხლა უკეთესი გაკეთდა და ძალიან კარგია. ძალიან კარგია ყველაფერი, რა თქმა უნდა. რაც ლამაზი იქნება, მეც უკეთესი, მოხარულები ვარ. რამდენად ხარისხიანია? Ну, конечно, я же говорю, დამთავრდება ყველაფერი და ალბათ კარგი იქნება. თუ კი გაკეთდება რაღაც და ქალაქს სილამაზე დაეთყობა და იქნება მომავლისთვის კარგი და ბავშვებისთვის მაგას რაჯობია. 2016 წელს ცენტრალური და ადგილობრივი ბიუჯეტის დაფინანსებით ჯამში 16,289,295 ლარის ინფრასტრუქტურული პროექტი ხორციელდება. ყველაზე მასშტაბური პროექტი კი კოსტავას გამზირის რეკონსტრუქციაა, რომელიც 5 მილიონ ლარზე მეტი ჯდება.